რამდენიმე პროექტია ერთმანეთზე დიდ ფინანსებთან დაკავშირებული და დიდ რისკებთან. Არც კი ვიცი საიდან უნდა დავიწყოთ, ხომ? Ერთ-ერთი მაგალითად იყო, რადგან რაჭაზე და შოუზე ვსაუბრობთ, გოჩა ენოქიძესთან კავშირში, რომელიც არის მარადიული მაჟორიტარი ცვალებადი პოლიტიკური გემოვნებით და აი ბევრი საინტერესო ამბავი უკავშირდება მის სახელსაც. Იქ ცალკე ნინო წილოსანის ინტერესები ნოშრევა ნამურაძის სხვების. Აი რისი გაფორმება ხდება ერთდროულად, რისი გაფორმების მცდელობა პარასკევს საკრებულოში? Am ხელისუფლების და კალაძის პოლიტიკური მემკვიდრეობის ნაწილი არის ის უმძიმესი მართლა urbanul genocidi, mehșirat uicane pchome, am termin sta, este namdulat tasearis. Esaris, mati politicuri, mem cu dreu obisnațili, tumca, is maștabe biromel, zbolo, ramdenime tveși, mat șeidzines, aiam proiecte bisahetari, sub precedent, odat armoud geneli. Marto, momdevno sacrebulos, domaze, milion nahevarze, meti, quadratuli metri, mșeneblubis, nebarto biscațe, aris, dagegmili, proiecte bisdamtkiceba, da mati absoluturi umraule sobaris. Problemuri, ყველა ამ პროექტის უკან არის ხმაურიანი სახელი და გვარი, რაც არის ერთგვარი ახსნა იმისა, თუ რატომ ეძლევა აი ამ ხალხს ამ პროექტების განხორციელების უფლება. Ყველაზე მთავარი და პრობლემური არის თავად ივანიშვილი. Ახლა რო გვეკითხებიან ჩვენ ტრაგედიის დროს სად იყავით, თუ სად იყო ივანიშვილი ამ უმძიმესი ტრაგედიების დროს, ადამიანი რომელიც იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი, დღემდე არის ამ ქვეყნის არაფორმალური მმართველი, არც კი გახსენებია რომ თავის ხალხს უბრალოდ სამძიმრის წერილით გამოხმაურებოდა. Მაგრამ ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ივანიშვილი ეკონტაქტება საზოგადოებას, არის როდესაც მის ფულზე არის ლაპარაკი, მის ფინანსებს როდესაც ეხება საქმე, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ ისიც ეპისტოლარულ ჟანრში ეკონტაქტება ის საზოგადოებას. Არა ტრაგედიის დროს ნუგეში, არაფერი და ტრაგედიის დროს ნუგეში კი არა, ეს კაცი აგებდა. Აი გადავიდეთ დოკუმენტებზე, რომელსაც ხარ. აბრეშუმის ფაბრიკის ტერიტორიას ხიდდა მაშინ, როდესაც ეს მძიმე მოვლენები მიდიოდა ამ ქალაქში და 160.000 კვადრატულ მეტრზე მეტი მოცულობის ორი 50 სართულიანი ცათამბჯენი და აშენდეს ახლა ლაგუნავერეს გვერდზე, ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე პრობლემურ მონაკვეთში და იცით სად? Იქ სადაც არის მდინარე ვერეს ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური კალაპოტი და ეპიცენტრი დატბორვის. Აი ამ ტერიტორიაზე მიუხედავად გარემოს დაცვითი კვლევებისა, რომელიც ჩატარდა და პირდაპირ თქვეს, რომ ამ ტერიტორიაზე არ შეიძლება არანაირი ინტენსიური მშენებლობა და მდინარე ვერეს კალაპოტი ბუნებრივი ფორმით უნდა შენარჩუნდეს, აი ეს ტერიტორია ივანიშვილმა გაყიდა თავისი პროექტის მიღების პირობით, გაყიდა რუსული წარმომავლობის სანქცირებულ ოლიგარქთან დაკავშირებულ ადამიანებზე, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის ყოფილ წევრზე, ბოლომდე გუცფელები რო ვიყოთ. Ამითი არიან დაკავებულები ეს ადამიანები, რომ ჩვენი ქალაქის და ჩვენი ინტერესების საზიანოთ ამოტუმბო. სხვა გვარებზეც გვითხარით, ერთი რაზიანს იღებს ქალაქი ურბანული ისტორიული ნაწილი, გმირთა მოედანი, მთაწმინდის ფერდი, რომელიც არის ჩვენი ისტორიული ლანდშაფტის ნაწილი, რომელიც უნდა ნარჩუნდებოდეს, რომელზე ხელისხლებაც არ შეიძლება, ყველაზე სენსიტიურ ადგილას ურბანულად, ისტორიულად, სატრანსპორტო თვალსაზრისით აკეთებენ კატასტროფას და ეს არის გამოუსწორებელი ზიანი, რომელსაც თბილისი მიიღებს და ეს ამას პოლიტიკური კორუფციის ნიშნები ემატება ყველაფერთან ერთად, ფინანსური ინტერესების და ასე შემდეგ. აბა ეხლა ჩემთვის რომ არ აკეთებენ ამას, ეს ხუცხადია. ივანიშვილი, ეს არის მათი ესე იგი ცოცხლად გაცხადებული ღვთაება და მისთვის ყველაფერს გააკეთებენ ბუნებრივია, მაგრამ არსებობს სხვა წვრილფეხა ფიგურანტებიც ამ ყველაფრის და მათთვის არის უპრეცედენტო მასშტაბის პროექტები. 750.000 კვადრატული მეტრი შენდება დიდდიღომში. მე დიდ აქცენტს ვაკეთებ ხოლმე დიდდიღომზე, იმიტომ რომ დიდდიღომში ყველა ჩემი მისვლა დღესაც ვიყავი მთავრდება გაოგნებით, იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მძიმე არის იქ არსებული მდგომარეობა. ბეტონის ჯუნგლები, სარეკრეაციო სივრცეების სრული უქონლობა, იქ არის დიდი დიღმის პარკი, ერთადერთი პაწაწინა ტერიტორია, რომელიც არის გამწვანებული, ისიც ახალი გაკეთებული არის და უბრალოდ ჩრდილს ვერ ნახავ, დღეს ვერც კი შევეფარე, ესე იგი ჩრდილში ის და იმდენად პატარა არის, გაკვირებული ვიყავი, საერთოდ არაფერი არ არის იქ და იქ აშენებენ 750.000 კვადრატულ მეტრს, ეს არის 10.000 ოჯახზე მეტს დაიტევს ეს ტერიტორია და
catastrofa იქნება ქალაქისთვის. Დღეს ახლა გაიწვიეს გერგეს პროექტი, მარტო მოცულობას ზრდიან, მომავალში ეს პროექტი დაბრუნდება უარესი ფორმით. Ჯერ კიდევ გვაქვს დრო და დაახლოებით ერთი თვე, რომ თუ ჩვენ გავერთიანდებით აი ამ დიდი დიღმის საკითხის ირგვლივ, არის იმის შესაძლებლობა, რომ გაუწიოთ წინააღმდეგობა და შევაცვლებინოთ ეს შევაცვლებინოთ ეს პროექტი. Არის საჭირო, იმიტომ რომ ერთის მხრივ სიჩქარე ჩანს, ხომ ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი არის თავმოყრილი ერთად რიგგარეშე სესიაზე საკრებულოში. Ყველაფერი ერთად რომ მოსასწრებია და დასამტკიცებელია. Მე ვთქვიდეთ გუშინ, რომ აგვისტო კალაძემ გამოაცხადა თბილისის აოხრების თვეთ, იმიტომ რომ მაშინ როდესაც საზოგადოების ყურადღება არის მოდუნებული, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ შოუზე ვსაუბრობ და ამ ტრაგედიის სიმძიმიდან ვერ გამოსულ ვართ, ხდება სულ მცირე 7 ძალიან მწვავე და პრობლემური პროექტის დამტკიცება. Ეს არის დიდი დიღომი, ეს არის ივანიშვილის აბრეშუმის ფაბრიკა, ეს არის ფიზკულტურის ინსტიტუტის ადგილზე, იგივე სპორტის უნივერსიტეტის ადგილზე ნამორაძის პროექტი, რომელიც არის 180 მეტრიანი ცათამჯენი ვაკეში, რომელიც სატრანსპორტო თვალსაზრისით მიაყენებს უდიდეს დარტყმას ვაკეს და მთლიანად ეროზიას მოახდენს ვაკის აუზის აი მსაცხოვრებელი უბნის. Ეს არის კატასტროფა. Da, ნამორაძისთვის ეს არ არის ერთადერთი პროექტი. Მათ შორის ლისის ტბის ირგვლივ არის, ესე იგი, თუ სწორად მახსოვს, რამდენიმე ათეული ჰექტარი არის ეს ტერიტორია. Ai am ramdeni mi-a teo hectarze, kide meore proiecte aris romelis namorat zis. Kide ori tot cu atât romelis namorat zis. Chansul ne basta na pili rebuli adamene. Deci dați acum am bolat. Ne basta na pili rebuli. Vagon șef că te beli carhana, deputatis ojahiste urse cotnista, teleimedis mas magram. Sahelips da guare sa ara acum nici nu oba. Vin țarun da ico sa am proiecte sucan. Mes șeg nebulat aruit scap home. Sahelips da guare bit sa obar simitom rom. Tavat proiecte aris problemuri. Me schacioris. Როგორც კორუფციის საკითხების მკვლევარი, როდესაც საკრებულოში დავიწყე საქმიანობა, სახელებს და გვარებს ვახსენებდი ხოლმე უფრო ხშირად. Ახლა როდესაც ურბანულ საკითხებში ცოტა უფრო მეტად ჩავიხედე, ვსაუბრობ კონკრეტული არგუმენტებით, რატომ არ უნდა აშენდეს ესა თუ ის პროექტი. Და შემდეგ ის რომ აი ამ წესების დარღვევით ხდება ამ პროექტების წარმოება, აიხსნება იმით რომ მათ უკან არიან სახელები და გვარები. Იგივე არის ენუქიძის პროექტი, რომელიც არის აკადემ ქალაქის ტერიტორიაზე სპორტის სასახლის უკან, იქ სადაც თბილისის მერია ახდენს მიწის ნაკვეთების გამოსყიდვას იმის გამო, რომ იქ მშენებლობის წარმოება არ შეიძლება. აი ამ ტერიტორიაზე უზარმაზარი, ახლა გადიოდა კიდეც თქვენი ეთერის საშუალებით, უზარმაზარი პროექტის მშენებლობა ხდება. Ამას აქვს ფასი, რომელსაც ჩვენ აუცილებლად გადავიხდით. Ეს არის შენელებული მოქმედების ბომბები, იმიტომ რომ 5 წლის მერე, როდესაც ეს პროექტები სრულად აშენდება და ეს პროექტები ბუნებრივი არ არის უკანასკნელი, შემოდის და შემოდის. Ეს არის კორუფციული ერთგვარი კონვეიერი, რომელიც მუშაობს და რომელიც ახლა მომართული არის იმისათვის, რომ აი ბოლო ამ ქოციანობის ბოლო ჟამში ამოიღონ ჩვენი კეთილდღეობის საზიანოდ ფული და ეს წინააღმდეგობის რაბერკეტებია, რაც ახსენებს წინააღმდეგობა და უფრო მეტი ინფორმირება ადგილზეც არის ხოლმე პროტესტი. Აი რაბერკეტია რეალურად მოსახლეობის ხელში. Მე მესმის ხოლმე, როდესაც საზოგადოების მგრძნობელობა უფრო ნაკლები არის უფრო გლობალურ პოლიტიკურ საკითხებზე, იქ 12 პუნქტზე, რომელიც ძნელია რომ ხელი მოკიდო და შედარებით უფრო მეტი ანალიზი ჭირდება იმას თუ რომ გაიგო მაგრამ როდესაც შენს ცხვირწინ ხდება ქალაქის ჩაბეტონება 750000 კვადრატული მეტრის მშენებლობა, სატრანსპორტო კვანძებზე ცათამჯენი მშენებლობა, ქალაქის დამახინჯება, შენი საცხოვრებელი გარემოს ეროზია როცა ხდება და როცა სუნთქვის საშუალება არ არის და როდესაც თბილისში 2002 წლის მონაცემებით თამუნა იყო 2002 წლის მონაცემებით ერთსულ მოსახლეზე მოდიოდა 5 კვადრატული მეტრი მწვანე საფარი. მაშინ როდესაც ჯანმოს რეკომენდაცია მინიმუმი არის 50 კვადრატული მეტრი. 2002 წლის მერე ძალიან ბევრი დრო გავიდა და უარესობისკენ შეიცვალა ჩვენი ცხოვრება. Ანუ მწვანე საფარის არსებობა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და იქ სადაც არ არის მწვანე საფარი, მე არ არის გასაკვირი გულსის ღწართა დაავადებები.
bevri problema romelic ukavshirdeba onkologiuri daavadeba psikhikuri jamteloba matchoris imitoro chven ro miwdivart sazvargaret da ro mogtsontas da ragats upro lagat ro ugdznob tavs rato khteba es imitoro ik aris gatsilebit uketesi satskhorebeli garemo ik kuchashi siarule adamianistvis sasiamonoa imitoro mtsvane sirtsia imitoro garemo ari uketesi da chven shegvizlia jer kidev shegvizlia vikot aseti khalaki umdraot es unda shevacherot da mtavari rats unda shevacherot aris amis gamomtsovi mizezi romelic aris Putinis rusetan ჩახუტებული ხელისუფლება, რუსეთის სამსახურში მყოფი ხელისუფლება, რომელიც ქართველი ხალხის ინტერესების ნაცვლად ემსახურება რუსეთის ინტერესებს და ზუსტად აი ეს გამოსჭვევის ყველა ფეხის ნაბიჯზე ურბანული საკითხიდან დაწყებული, გაგრძელებული, უსაფრთხოებით გაგრძელებული გეოპოლიტიკით და უფრო მსხვილი საკითხებით.